მოგესალმებით, სისუფთავის მოყვარულება ვაგრძელებ ჩემს ვლოგს და დღეს ვისაუბრებ საწმენდი ჩვრების, საწმენდი ტილოების შესახებ. იყო დრო, როდესაც ადამიანები ვასუფთავებდით ძველი პირსახოცებით, გაზეთებით, ძველი დაჭრილით, ტანსაცმლის ნაჭრებით, მაგრამ დღეს დახლებზე გვაქვს თვალის მომჭრელი არჩევანი და მოდი გავერკვეთ, რით განსხვავდებიან ტილოები ერთმანეთისგან. ასევე ვისაუბრებ მათი გარეცხვის წესზე და ფერთა კოდირებაზეც. ტილოები განსხვავდება მასალის მიხედვით, არის ბევრი სახეობის, მაგრამ ძირითადი არის ცელულოზა, მიკროფიბრა, ვისკოზა და ბამბუკი. ცელულოზა არის აი ესეთი ტილო, რომელიც რაღაცნაირად მოგვაგონებს ღრუბელს. მისი უპირატესობა სხვა ტილოებთან მიმართებაში არის სითხის ძალიან კარგად შეწოვის უნარი, რის გამო მოხერხებულად გამოიყენებთ როგორც სამზარეულოში, ასევე სააბაზანოში სისხლის ასამშრალებლად. ასევე გამოგადგებათ ავეჯიდან სითხის ასაღებად. მისი ძირითადი დანიშნულება არის სველი წმენდა. მიკროფიბრა მზადდება სინთეტიკური მასალისგან განსაკუთრებული ტექნოლოგიით. მისი უპირატესობა სხვა ტილოებთან მიმართებაში არის მისი ეს განსაკუთრებული ქსოვა, რომელიც საშუალებას აძლევს ჩააქტიოს ჩვენთვის შეუმჩნეველ ჩაღრმავებებში და ამოიტანოს იქიდან ჭუჭყი. შეიძლება გამოყენებულ იქნას ერთნაირად წარმატებულად როგორც მშრალი დასუფთავებისას, ასევე სველი წმენდისას. მიკროფიბრის ტილოებს აქვს განსხვავებული ბეწვი. მაგალითად, ესეთი ფუმფულა ტილოები განკუთვნილია მშრალი დასუფთავებისთვის. მტვერსასრუტივით იკრავს მტვერს და ამ დიდ ბეწვში იჩერებს. ტილოები, რომელსაც აქვს ძალიან დაბალი ბეწვი ან მთლიანად პრიალა, არის ზედაპირების აპრიალებისთვის. მაგალითად, გამოიყენება ავეჯის პოლირებისთვის, ასევე შუშების და სარკეების წმენდისთვის. ასეთი ტილოები არ დატოვებს კვალს და ბუსუსებს. მიკროფიბრის ტილოების ერთ-ერთი უპირატესობა არის გამძლეობა. მათ გამოყენება საკმაოდ დიდხანს შეძლებთ. არიან უნივერსალური და სითხის შეწოვის უნარიც საკმაოდ მაღალი აქვთ. ჩემ ტილოების არსენალში ასევე არის მონიტორების და ეკრანების საწმენდი ტილო. აი ასეთი გლუვი ბუსუსების გარეშე, რომელიც არ დატოვებს მიკრო ნაკაწრებს და განსაკუთრებულად ნაზი და დელიკატურია. ეკრანებისთვის იყიდება როგორც ცალკე მონიტორის საწმენდი ტილოები, ასევე ამ მიზნით შეგიძლიათ გამოიყენოთ სათვალის საწმენდი ტილოებიც. ვისკოზა ტილოები ყოველდღიური გამოყენებისთვის. მათი უპირატესობა სხვებთან მიმართებაში არის ყველაზე დაბალი ფასი. ეს ტილოები თავიდან ჩაფიქრებული იყო ერთჯერადი გამოყენებისთვის, რადგან ძალიან ადვილად კარგავს ფორმას და ადვილად იხევა. ესეთი ტილოები უმჯობესია გამოვიყენოთ ისეთ ზონებში, სადაც ვიცით, რომ რეკომენდირებული არის მათი ხშირი ცვლა. ვისკოზის ჩვრებში მე განსაკუთრებულად მომწონს ესეთი ნასრეტებიანი ტილო, რადგან უკეთ იწოვს წყალს და ჭუჭყის აღების უნარიც უკეთესი აქვს. ბამბუკის ტილოები მზადდება მაღალტექნოლოგიური მასალისგან. ამ ტილოს აქვს უნარი ადვილად აიღოს ჭუჭყი და რეცხვისას ასევე ადვილად გაუშვას. ერთნაირად კარგად გამოიყენება როგორც სველი, ასევე მშრალი დასუფთავებისას. ძალიან კარგად ერევა ცხიმოვან დაბინძურებას და უმეტესად იყენებენ სამზარეულოში. მისი ერთ-ერთი უპირატესობა ასევე არის გამძლეობა, თუმცა უნდა ითქვას, რომ ფასიც საკმაოდ მაღალი აქვს.
ტილოების თემაში ვერ გამოტოვებ, აუცილებლად უნდა ვახსენოთ ჩემი ერთჯერადი გამოყენების დამხმარეები. ეს არის სველი ხელსაყრელი, რომელიც გაჟღენთილი არის საწმენდის საშუალებით და სხვათა შორის ანტიბაქტერიული ვარიანტებით არსებობს, ქაღალდის ხელსაყრელი და როგორც ერთ-ერთ ვიდეოში მოვყევი, ძველი ტანსაცმლიდან გაკეთებული პატარა ნაჭრები. მათი დანიშნულება არის დასხმული და დააყრილი სიბინძურეების უცებ მოწმენდა. გამოყენების შემდეგ პირდაპირ ვუშვებს სანაგვეში. რაც შეეხება რეცხვის წესებს, ალბათ შეატყობდით, რომ ზოგიერთ ახალნაკეთ ტილოს გაზრდის ფერი. ეს უფრო ეხება მუქ ტილოებს, წითელს, იისფერს. ეს არის ზოგადად ნაჭრის თვისება და ამიტომაც არის თუნდაც ტანსაცმლის დახარისება აუცილებელი. ამიტომ ჩემი რეკომენდაცია არის, სანამ შეურებთ სხვა ტილოებს გასარეცხოთ, ცალკე ცივ წყალში რამდენჯერმე გარეცხოთ. რომელი სარეცხვის საშუალება გამოვიყენოთ? მიუდგეთ ამ საკითხს მარტივად და გამოვიყენოთ ჩვეულებრივი სარეცხვის საშუალება. უმჯობესი არის გელის სახით, რადგან ის უფრო ადვილად გამოიერიცხება ქსოვილიდან. ოღონდ გავითვალისწინოთ, რომ არ უნდა შეიცავდეთ არც მათეთრებოს და არც კონდიციონერს, რადგან ისინი გააფუჭებენ ტილოს. ზოგიერთ ტილოს მოყვება ეტიკეტი, რომელზეც მითითებული არის, რომ მისი გარეთხვა დასაშვები არის 60 გრადუსამდე ტემპერატურის წყალში. რაც შეეხება შრობას, საშრობის გამოყენება შესაძლებელია, მაგრამ როგორც უკვე აღნიშნე, არ უყვართ მაღალი ტემპერატურა, ამიტომ ჰაერზე დაკიდება შვენიერი გამოსავალია. გადავიდეთ ვიდეოს ფერად ნაწილზე და ეხლა ვისაუბრებ ფერთა კოდირებაზე, რომელიც 1990 წელს შემოიღეს ბრიტანეთში დასუფთავების ინსტიტუტში. ეს გაკეთდა იმისათვის, რომ გამიჯნულიყო და არ არეულიყო ერთმანეთში სუფთა და დაბინძურებული ზონები. პროფესიონალურ დასუფთავებაში არსებობს 5 ძირითადი ფერი, მაგრამ ჩვენ დიასახლისებს წესით გვეყოფა 3 ფერი, ეს არის წითელი, მწვანე და ლურჯი. წითელი ფერი, რომელიც უკვე თვითონ მიგვანიშნებს საშიშროებაზე და მიკუთვნებული არის ყველაზე დაბინძურებული და ბაქტერიული ზონისთვის, ანუ საპირფარეშოსთვის და სააბაზანოსთვის. მწვანე ფერი, რომელსაც მიეკუთვნებენ სამზარეულოს, და ლურჯი ფერი, რომელიც განკუთვნილი არის სხვა ზოგადი სივრცეებისთვის, როგორიც არის მისაღები ოთახი და საძინებელი. რა თქმა უნდა, ეს არ არის რაღაც კანონი, რომელსაც უნდა მიყვეთ. მთავარი არის, რომ თქვენ გქონდეთ განსაზღვრული ფერები და იცოდეთ, რომელი ზონისთვის რომელი გაქვთ მინიჭებული. ჩემო ძირფასებო, დღევანდელი ვიდეო გადაცემა ამით დასრულებულია. იმისათვის, რომ კლავაც გავაგრძელოთ ჩვენი სუფთა მეგობრობა, გამოიწერეთ ჩვენი სუფთა არხი. და მგონი დღევანდელი ვიდეოც არ იყო ცუდი, ამიტომ მოიწონეთ. მომავალ შეხვედრამდე.